ხალხი განმარტოთ გამოშვებას. ბათუმში დღეს პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენელი გიორგი ხურციძე დააკავეს კოალიციის ერთ-ერთი წევრის სულხან ღლონტის ინფორმაციით. ხურციძე დღეს 11 საათზე მახინჯაურში მეგობართან იმყოფებოდა, საიდანაც ის პოლიციის თანამშრომლებმა წაიყვანეს. მისივე ინფორმაციით, როდესაც ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრთან დაკავშირებას ცადეს, მისი მობილური ტელეფონი უკვე გამორთული იყო. ქართული ოცნების წევრები ამ დრომდე უშედეგოდ ცდილობენ ხურციძის ადგილსამყოფელის გარკვევას. აჭარის სამართველოში მოიყვანეს თუ არა კონკრეტულად? აქ არის მოყვანილი, მაგას გეკითხები. აქ არ არის მოყვანილი? გიორგი ხურციძეს დაკავება მოხდა მეგობრის ოჯახში, მახინჯაურში, ჩვენი მეგობრის ოჯახში. მათ უთხრეს, რომ უნდოდათ უბრალოდ მისი მოწმის სახით დაკითხვა, ასე უთხრეს ყოველ შემთხვევაში, და როცა უწყებაზე მან ხელი მოაწერინა, იქვე იმწამსვე, ასე ვთქვათ, წაიყვანეს, არავითარი დრო არ მიცეს. ვარკვევთ, რეგისტრატურაში გატარებული არ არის, შემოყვანილი ყავთ თუ არა. ეხა გვეუბნებიან, რომ რამდენიმე წუთში მოგვეცემა საშუალება, მოგვეცემა ინფორმაცია, თუ სად არის გიორგი ხურციძე. ჩვენ ეხა ველოდებით ადვოკატებს, რომლებიც შეეცდებიან, უფრო მეტი გაარკვიონ ამის შესახებ. ჩვენი აზრით, ეს ყველაფერი უკავშირდება, ბუნებრივია, ქართული ოცნების მიმდინარე მზადებას აქციისთვის.